არ რა მინდა. მე შეიძლება პოეტად ვთვლიდე თავს, მაგრამ არ ვიყო. და თუ არა ვარ, ნუ გამაწვალეთ, განა რა იყო. მე შეიძლება რაღაცას ვწერდე, ან დავჯღაპნიდე, მაგრამ ამ სიტყვებს გულით ვაფრქვევ, ნუ გამააგიჟებთ. ნუ იტყვით ჩემზე ასე თამამად პოეტიაო, რადგან პატარა ფურცელს ვატყობ გაფხრეწილსაო. ამ ჩემი კალმით და ამ ფურცელით ვერ ვიტყვი ვერსად ბევრს ვჯობი ვარო. მაგრამ თქვენ იცით, ვინც ვარ და როგორიც. ბევრი არ მაქვო, განა მე ვინ ვარ იმ ბრძენ ხალხთაგან, ვინც იყო ჩემდა წინა. თუ გინდა აკაკი, თუ გინდა ილია, ვინც გინდა იყოს, მაინც გმირია. მე კი ვინა ვარ, არავინა ვარ. პასტა ფურცლით ვარ, მაინც ვინღა ვარ რაღაცას ვჟღაპნი ჩემთვის წინასწარ და ვერ ვგებულობ, მაინც ვინღა ვარ. არ მინდა ვიყო მე ბრძენთა ბრძენი, არც გენიოსი ამ ერთი ქვეყნის. პოეტი ვიყო უბრალოდ მუდამ, მეტი რა მინდა ამ ქვეყნის თუნდაც. მინდა სიმშვიდე ყველასთვის ყველგან, გრძნობის განხილვა ნაზად და ერთად. მინდა რომ ყველა იყოს მცინარი, არ გაუჭირდეს ნეტა ვინც არის.